გამარჯობა, თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. თამარ ჩიხლაძე გაგაცნობთ ახალ ამბებს. ევროპარლამენტმა საქართველოს შესახებ რეზოლუცია მიიღო. ბათუმში 4 წლის ბავშვის მკვლელობის ბრალდებით 1 ადამიანი დააკავეს. ვინ იქნება ქართული ოცნების რიგით მეოთხე პრემიერ-მინისტრი, ეს დღეს გახდება ცნობილი. მმართველ გუნდში კონსულტაცია რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. სავარაუდოდ დღესვე გვეცოდინება, ვინ დაემშვიდობება მინისტრის სავარძელს. ნინო არღულიანი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ნინო, რა საცხადებენ მმართველ გუნდში სხდომის დაწყებამდე, თუ სახელდებიან კანდიდატები? თამარ, რამდენიმე წუთის წინ დაიწყო სხდომა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში, აქ უკვე მოდიან უმრავლესობის წევრები, მათი დიდი ნაწილი უკვე იმყოფება ცენტრალურ ოფისში, რაც შეეხება კონკრეტულ კანდიდატს. დღეს მმართველი გუნდის წევრები უკვე ღიად საუბრობენ იმაზე, რომ ერთ-ერთი კანდიდატი, რომელიც ყველაზე რეალურად განიხილება, არის ფინანსთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი მამუკა ბახტაძე. გარდა ამისა, მმართველი გუნდის წევრები ხაზს უსვამენ, რომ კანდიდატის შერჩევისას მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთდება მის ეკონომიკურ განათლებასა და შესაბამის გამოცდილებაზე. კიდევ ერთი კანდიდატი, რომელიც დღეს ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან დასახელდა, არის შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი გახარია. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ასევე დავინტერესდით, იქნება თუ არა დამატებითი ცვლილებები მინისტრთა კაბინეტში, რაზეც მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ ცვლილებები ბევრი იქნება. იქნება მსჯელობა პრემიერთან დაკავშირებით და იქნება მიღებული გადაწყვეტილება, თუ ვინ იქნება დასახელებული და წარმოდგენილი 5 საათზე ცნობილი იქნება თქვენთვის და არის მსჯელობა გუნდში, არის კანდიდატურები და უახლოეს საათებში იქნება ცნობილი. განიხილება ბატონი მამუკა ბახტაძის კანდიდატურა, საბოლოო გადაწყვეტილებას გაგაცნობთ უკვე უმრავლესობის სხდომის დასრულებისთან. ჩვენთვის აქ ამოსავალი კრიტერიუმები არის პირველ რიგში ის, რომ პრემიერ-მინისტრს, ახალ პრემიერ-მინისტრს ჰქონდეს ეკონომიკური განათლება, ეკონომიკის სფეროში საქმიანობის გამოცდილება. ეს იყო პრეზიდენტ მარგველაშვილის ვარაუდი და ამ შემთხვევაშიც მისი პოლიტიკური პროგნოზი არის ცუდარი. მნიშვნელოვანია, რომ შევთანხმდეთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურასთან დაკავშირებით და შემდგომში უკვე გუნდი მასთან ერთად გააგრძელებს კონსულტაციებს კაბინეტის ფორმირების შესახებ. გიორგი გახარიაც არის ერთ-ერთი ადამიანი, ვინც განიხილება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურას. ძალიან შევიკავებ ახლა თავს ჩემი პირადი პოზიციების დაფიქსირებისგან, თუმცა ვიტყვი, რომ მამუკა ბახტაძე არის ძალიან ღირსეული ადამიანი. ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის ქართული ოცნების დამფუძნებელი, ის ადამიანი, რომელსაც ლომის წვლილი მიუძღვის ამ ქვეყანაში იმ რეჟიმის დამარცხებისა და ადამიანის უფლებების გაძლიერებისა და წინსვლისთვის და ეს ადამიანი არის ის, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნების თითეული წევრი და მთელი საზოგადოების დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში ისურვებდა პრემიერ-მინისტრად. მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, მან თვითონ თქვა ნებაყოფლობით უარი პრემიერ-მინისტრობაზე, დაგვთანხმდა ერთადერთზე, რაც შეეხება პარტიის თავმჯდომარეობას, თუ ის შეცვლის გადაწყვეტილებას, მე ბუნებრივია მაქსიმალურად დაუჭერ მხარს. ყველა წინამორბედის სურვილია, რომ მომდევნო იყოს მასზე უკეთესი. შეუძლებელია თუ ადამიანი ბოროტი არ ახარ, წარმატებას ხვისი გშურდეს და არ გიხაროდეს. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ გიორგი კვირიკაშვილს, რომელიც ჩვენი პრემიერ-მინისტრი იყო, ძალიან გაუხარდება თუ მას შეცვლის კიდევ უფრო ძლიერი ენერგიული და რეფორმატორი პრემიერ-მინისტრი. ერთადერთი იქნება კვირიკაშვილი, რომელიც შეიცვლება ამ გუნდში? არა, ბევრი შეიცვლება. როგორც უკვე აღვნიშნე, მმართველი გუნდის წევრები თითქმის სრული შემადგენლობით იმყოფებიან ცენტრალურ ოფისში, იმყოფებიან თუ არა აქ მინისტრობის მოვალეობის შემსრულებლები. ჩვენთვის უცნობია, ვინაიდან ცენტრალური შესასვლელიდან მათ არ უსარგებლია, თუმცა ჩვენი ინფორმაციით დღევანდელ შეხვედრას, როგორც პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, ასევე თავად მინისტრობის კანდიდატებიც ესწრებიან. ერთ-ერთი დადერთი მთავარი თემა, რაც დღეს გახდება ცნობილი, უკავშირდება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, რის შემდეგაც მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ თავად კანდიდატ თან ერთად დაიწყება იმაზე მსჯელობა, თუ რა ცვლილებები განხორციელდება დამატებით მინისტრთა კაბინეტში.
მადლობა ნინო არღულიანი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში, როგორც მოისმინეთ, დეპუტატები ამბობენ, რომ ბევრი შეიცვალა, თუმცა როგორი იქნება ახალი მინისტრთა კაბინეტი, ბევრი შეიცვლება და ვინ უხელმძღვანელებს მას, ამ თემაზე ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ მინიშნებები კეთდება. თუმცა ქრონიკამ გარკვეული ინფორმაცია მოიპოვა, რომელსაც ნატა მახულაძე გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში. ნატა, რამდენად მასშტაბური იქნება ცვლილებები შენი ცნობით? სავარაუდოდ მინისტრთა კაბინეტში შეიცვლება 4 მინისტრი, მინისტრთა კაბინეტს კი უხელმძღვანელებს მამუკა ბახტაძე, ამას უკვე ადასტურებენ მმართველი გუნდის წევრები. მამუკა ბახტაძის გუნდში აღარ იქნება ამჟამინდელი საგარეო უწყების ხელმძღვანელი და მას ჩაანაცვლებს სავარაუდოდ დავით ზალკალიანი. ზალკალიანთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს, თუმცა ამ ეტაპზე თავად დავით ზალკალიანი ამას არ ადასტურებს. ასევე შესაძლებელია და სავარაუდოდ უკვე საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ახალ მინისტრთა კაბინეტში აღარ იქნება არც იუსტიციის მინისტრი და თეა წულუკიანს ჩაანაცვლებს შალვა თადუმაძე. აღარ იქნებიან მინისტრთა კაბინეტში ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი და ასევე კულტურის მინისტრი მიხეილ გიორგაძე. სავარაუდოდ თავად მამუკა ბახტაძეს შეცვლის მისი ერთ-ერთი მოადგილე ნიკოლოზ გაგუა. კონსულტაციები თუ გქონდათ მინისტრებთან დაკავშირებით შეთავაზება თუ მიიღეთ ბატონო? მმართველი გუნდის წევრები აცხადებენ, რომ მამუკა ბახტაძეზე არჩევანი გაკეთდა იმ პოლიტიკის გამო, რომელსაც ის ახორციელებს ფინანსთა მინისტრის რანგში და დეპუტატები აცხადებენ, რომ მისი მინისტრის კაბინეტის დამტკიცებას პრობლემები საკანონმდებლო ორგანოში არ შეექმნება. რატომ გაკეთდა არჩევანი, როგორ თვლით მამუკა ბახტაძეზე? მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი მისი პოზიცია ფინანსთა მინისტრის საკმაოდ გაბედული იყო და ის ხედვაც, რომელიც მან გააჟღერა ბანკებთან მიმართებაში და ის ფრაზა მისი, რომ ბანკები ეკონომიკის მამოძრავებლისგან გადაიქცენ ეკონომიკის დამამუხრუჭებლად, ეს არის მე ვფიქრობ ყველაზე სწორი ხედვა და აი ამას უნდა გამოსწორება და სწორედ ხედავს ეს ადამიანი პრობლემას და მე ვფიქრობ ამიტომაც გაკეთდა. ბახტაძე როგორი პრემიერია, როგორც თვლით? ბახტაძე გონიერი ახალგაზრდა კაცია, რამდენად გამოდგება ის და იქნება სწორედ ისეთი პრემიერი, რომელიც დღეს ქვეყანას წაადგება, ამას დრო უჩვენებს. ნანიშვილი არ მოსულა, რა თქმა უნდა, მისათვის რომ უყუროს მოვლენებს, ის მოვიდა გარკვეული ცვლილებების мотивაციით და ეს ცვლილებები ხორციელდება და რას მოგვიტანს ამას შევხედოთ. რამდენ დეპუტატს შეერევით საკანონმდებლო ორგანოდან? შელევაზე არ არის სიით ვინც არიან გასულები, შემდეგ შეენაცვლებიან ფაქტურად და მაჟორიტარებზე მე მგონი არ იქნება საუბარი ახლა, იმიტომ რომ კიდე თავიდან არჩევნები ალბათ დამატებითი პრობლემების შექმნეს. რამდენი დეპუტატი დატოვოს საკანონმდებლო ორგანოს? ვერ გეტყვით. შეიძლება არც ერთმა არ დატოვოს, ახლა ზუსტად ასე არ ვიცი, მაგრამ მე ჩემი აზრით არის იქ ხალხი, რომელიც გაცილებით უკეთ გამოადგება აღმასრულებელ ხელისუფლებას, მინისტრის მოადგილის თუ სხვა რანგში, ვიდრე დეპუტატის რანგში. ბახტაძე მოსაწონი კანდიდატურაა, რა თქმა უნდა. ცვლილებები, რაც მან განახორციელა ფინანსთა მინისტრის თანამდებობაზე, აი ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით, ჩემი აზრით, ერთობ თანამედროვეა და სწორედ აი რაც ახლა ჩვენ ქვეყანას ჭირდება. როგორ თვლით, უნდა შეიცვალონ თუ არა მინისტრები? მაგას გადაწყვეტეს მერე თვითონ გუნდი, ხელმძღვანელი და ალბათ რაღაც ცვლილებები მოხდება. ახალ პრემიერთან დაკავშირებით გვინდა გკითხოთ, რომელიც ბახტაძე იქნება. მისი მინისტრთა კაბინეტი, როგორ თვლით, უნდა იყოს განახლებული შემადგენლობით თუ უნდა დარჩეს ძველი შემადგენლობით? აი ზუსტად ამ საკითხთან დაკავშირებით გვექნება ახლა მსჯელობა და აი ამ მსჯელობის შემდეგ უკვე შეგვიძლია თავისუფლად გავაკეთოთ კომენტარები. ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ შევჯერდებით აუცილებლად ისეთ მინისტრთა კაბინეტზე, რომელიც გააგრძელებს ქართული ოცნების მიერ დაწყებულ ყველა დაპირების შესრულებას. დეპუტატები ასევე საუბრებში ადასტურებენ იმასაც, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები, რომ დეპუტატთა ნაწილმა გადაინაცვლოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. სავარაუდოდ საუბარია 2 დეპუტატზე, თუმცა რომელ დეპუტატებზეა კონკრეტულ გვარებზე ისინი ამაზე აქცენტს არ აკეთებენ. პროცედურის მიხედვით კი მას შემდეგ, რაც მამუკა ბახტაძის კანდიდატურას წარუდგენენ პრეზიდენტს, თავად მამუკა ბახტაძემ საკუთარი გუნდი 7 დღეში უნდა დააკომპლექტოს.
მადლობა, ეს იყო ნატა მახულაძე, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ მიხეილ ჯანელიძე, თია წულუკიანი, დიმიტრი ქუმსიშვილი და მიხეილ გიორგაძე. სავარაუდოდ ეს 4 მინისტრი აღარ იქნება ახალ გუნდში, რომელსაც ქრონიკის ინფორმაციით მამუკა ბახტაძე უხელმძღვანელებს. ლოგიკური იქნება, რომ მომავალი პრემიერ-მინისტრი ეკონომიკური გუნდიდან იყოს. ასეთ მინიშნებას აკეთებს პარლამენტის თავმჯდომარე. თუმცა ახალი პრემიერის კანდიდატურის გარდა საინტერესოა, ვინ დატოვებს სამთავრობო პორტფელს და იქნება თუ არა მათ შორის თია წულუკიანი. თავად წულუკიანი ამბობს, რომ ჯერჯერობით არაფერი იცის და გუნდის გადაწყვეტილებას ელის. პარლამენტის თავმჯდომარემ და იუსტიციის მინისტრმა უპასუხეს პრეზიდენტის განცხადებასაც, რომელმაც ცვლილებებს პარტიული მასკარადი უწოდა. მართლა გული მტკივა მე, როდესაც სახელმწიფოს მეთაური, რომელიც არის კონსტიტუციის თანახმად გარანტი რაღაცეების, გარანტი მათ შორის კონსტიტუციური სისტემის, თუნდაც სიმბოლურად, მაგრამ მაინც არ შეიძლება ის ასეთ განცხადებებს აკეთებდეს, შესაბამისად მე არ მინდა დამატებითი კომენტარების გაკეთება. ხეს შეიკრიბება საპარლამენტო უმრავლესობა, სადაც განიხილება ახალი კანდიდატის, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის საკითხი, შესაბამისად განიხილება ასევე ახალი სამთავრობო გუნდის საკითხი, ჩამოყალიბდება სამთავრობო გუნდი და გაგრძელდება ჩვენი ქვეყნის განვითარება. ლოგიკურია ისიც, რომ ეკონომიკური, ასე ვთქვათ, გამოცდილება ქონდეს, განსაკუთრებული გამოცდილება ამ მიმართულებით კანდიდატს, შესაბამისად ალბათ ესეც იქნება კრიტერიუმები, ყოველ შემთხვევაში მე ამ კრიტერიუმებით ვიხელმძღვანელებდი. ვფიქრობ, რომ პრეზიდენტის ამ გამონათქვამს ძალიან კარგად და სწორად უპასუხა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ. მან ყველას შეგვახსენა, რომ ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკაში, რომ პარტია, რომელსაც აქვს საკანონმდებლო უმაღლეს ორგანოში უმრავლესობა, იღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, მათ შორის სახელმწიფოს მართვასთან დაკავშირებით, ისე როგორც ამას ითვალისწინებს ჩვენი ქვეყნის ძირითადი კანონი საქართველოს კონსტიტუციაში. ახალი კანდიდატურა იქნება და მამუკა ბახტაძე, ქალბატონო თე, ახალი კანდიდატურა არ არის ჩემთვის ცნობილი. მე არ შეიძლება ვიცოდე, ვინ იქნება მომავალში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, შემდეგ ეს კანდიდატი, რომელიც ჯერ არ დასახელებულა, როგორ დააკომპლექტებს საკუთარ კაბინეტს, ამას აქვს თავისი პროცედურა, ეს ერთი და ასევე წინასწარი ინფორმაციებიც არ მაქვს. ყოველთვის ვიყავი და ვარ ქართული ოცნების გუნდური მოთამაშე. მასკარადი უნდა დასრულდეს, ასე გამოეხმაურა პრეზიდენტის სამთავრობო ცვლილებას. გიორგი მარგველაშვილის თქმით, საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რატომ მიდიან თანამდებობიდან წარმატებული პრემიერ-მინისტრები. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ მთავრობის მომავალ მეთაურად უმრავლესობამ კვლავ ბიძინა ივანიშვილი უნდა დაასახელოს. გიორგი მარგველაშვილის სიტყვით ბათუმის საერთაშორისო კონფერენციაზე გამოვიდა და დროის დიდი ნაწილი სწორედ პრემიერ-მინისტრის გადადგომას დაუთმო. პრეზიდენტმა თქვა, რომ გიორგი კვირიკაშვილი არ იყო წარუმატებელი პრემიერი და მასთან მუშაობა კომფორტული იყო. მესამე პრემიერ-მინისტრია ჩემ გამოცემაში, რომელიც წავიდა, მაგრამ იმუშავია 4 უმაღლეს თანამდებობის პირთან. ეს იყო ბატონი ყარიბაშვილი, ბატონი კვირიკაშვილი, ბატონი უსუფაშვილი, ბატონი კობახიძე. შემიძლია ნათლად თქვა, რომ ბატონი გიორგი ყველაზე, ასე ვთქვათ, კომფორტული სამუშაო უმაღლეს თანამდებობის პირი იყო. ნათლად განსაზღვრული ხედვით, გასაგები ხედვით იმისა, რასაც აკეთებდა და რა მიმართულებითაც არ ვითარებდა ქვეყანას. საზოგადოებისთვის გაჩნდა კითხვები იმასთან დაკავშირებით, რატომ წავიდა ბატონი კვირიკაშვილი თანამდებობიდან. იმიტომ რომ იმ პროცესში, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით და რომელშიც ბატონი კვირიკაშვილის გუნდი სწორედ ეკონომიკურ მიმართულებას ავითარებდა, მე ვერ ვიტყვი, რომ საქართველოში ეკონომიკა და მოქალაქეების, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა უმაღლეს დონეზეა, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ წარუმატებელი იყო ბატონი კვირიკაშვილის საქმიანობა. მე მინდა ვთქვა, რომ ბატონი კვირიკაშვილის გუნდი მიერ გაკეთებული 2 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები ერთმნიშვნელოვნად ვერ შეიძლება შეფასდეს როგორც წარუმატებელი და უარყოფითი. გუშინ ბატონი პრემიერი წავიდა თანამდებობიდან და მან თქვა, რომ პარტიის თავმჯდომარემ, ანუ ბიძინა ივანიშვილს უნდა მისცეს შესაძლებლობა, რომ დააკომპლექტოს ახალი მთავრობა. მე მიმაჩნია, რომ ეს პროცესები ბევრად უფრო გასაგები, გამჭრეტადი და გააზრებული უნდა იყოს საზოგადოების მიერ. მე მიმაჩნია, რომ საზოგადოებისთვის გასაგები უნდა იყოს, ვის რატომ უწევ თანამდებობიდან მიდიან პრემიერ-მინისტრები
რომლებიც არიან წარმატებული პრემიერ-მინისტრები, ისევე როგორც წინა პრემიერ-მინისტრის ბატონი ღარიბაშვილის წასვლის დროს ჩვენ მოვისმენთ, რომ წარმატებული პრემიერ-მინისტრია, რატომ მიდიან თანამდებობით ამ წარმატებული პრემიერ-მინისტრები, რა არის ამის უკან მდგარი არგუმენტი და რა პრინციპით და რა კრიტერიუმებით შეირჩევიან ახალი პრემიერ-მინისტრები. და მე მიმაჩნია, რომ ეს რაღაცნაირი მასკარადის პერიოდი, როდესაც უცებ ირჩევიან პრემიერ-მინისტრები და რა პრინციპით ირჩევიან, ეს საზოგადოებისთვის, მათ შორის ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის გაუგებარია, ეს უნდა დამთავრდეს. და თუ ევროპულ არჩევანზე ვამბობთ და თუ ევროპული სახელმწიფოს ფორმირებაზე ვამბობთ, მარტივად მოგახსენებთ, იქ პრემიერ-მინისტრები არიან მმართველი პარტიის ლიდერები. და შესაბამისად ბიძინა ივანიშვილი, როგორც მმართველი პარტიის ლიდერი, უნდა გახდეს პრემიერ-მინისტრი, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ პასუხისმგებლიან პოლიტიკაზე და თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ისეთი სახელმწიფო პროცესის ფორმირებაზე, რომელიც სახელმწიფოსთვის, საზოგადოებისთვის გასაგებია. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ისეთი პრემიერ-მინისტრის დანიშვნაზე და ისეთი პრემიერ-მინისტრის არჩევაზე, რომლის მიმართაც არ გაჩნდება კითხვები, რატო წავიდა თანამდებობიდან და რომელიც პასუხისმგებელია თავის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე და რომელსაც ძალაუფლება და შესაძლებლობა გააჩნია ამ გადაწყვეტილებების ცხოვრებაში გატარების. ასე ფორმირდება ევროპული პოლიტიკური კულტურა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ აი ამ რაღაცნაირი პროცესის დასასრული უნდა იყოს ეს, როდესაც ჩვენ არ ვიცით ვინ რა პრინციპით ხსნის პრემიერ-მინისტრებს, რა პრინციპით არჩევს პრემიერ-მინისტრებს და მე მოუწოდებ საქართველოში პასუხისმგებლიან პოლიტიკურ ძალებს აიღონ თავის პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე, მათ შორის მმართველ პარტიას ყველაზე მეტად და დაასახელონ პრემიერ-მინისტრად ის ადამიანი, რომელიც არის პარტიის ლიდერი, რომელთანაც მე სხვა შორის მიმუშავია როგორც პრემიერ-მინისტრთან, მინისტრის, ასე ვთქვათ, რანგში და შემიძლია ვთქვა, რომ ის კაი პრემიერ-მინისტრი იყო ყოველ შემთხვევაში ჩემი გამოცდილებით. ბიძინა ივანიშვილთან მუშაობდი მე როგორც მინისტრი და თანამშრომლობა ძალიან კარგი და საინტერესო და ეფექტური იყო, მაგრამ ეს მასკარადი, როდესაც ინიშნებიან ადამიანები და რეალურად გადაწყვეტილების მიმღები თურმე არის პარტია და ეს არ გამოიხატება რეალურ ცხოვრებაში, ჩემი აზრით ავნებს საქართველოს, ავნებს საქართველოს ევროპულ არჩევანს და ავნებს საქართველოს სტაბილურობას. შეიცვლება თუ არა საგარეო საქმეთა მინისტრი. ამ კითხვის პასუხად მიხეილ ჯანელიძე ამბობს, რომ პირადი გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს, თუმცა გუნდთან კონსულტაციები მაინც ექნება. 2015 წელს, როცა პრემიერად გიორგი კვირიკაშვილი დაინიშნეს, სწორედ მიხეილ ჯანელიძემ ჩაანაცვლა ის საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ იმ გუნდს, რომელთან ერთადაც იქნა მიღწეული შედეგები ამ წლების განმავლობაში, რომლითაც ვამაყობთ. მე ჩემი გადაწყვეტილება მიღებული მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, მე გუნდთან მექნება კონსულტაციები და ამის შემდეგ ვისაუბრებთ. დატოვებთ პოსტს. ოპოზიცია კი არა მხოლოდ მთავრობის, არამედ პარლამენტის შეცვლაზეც საუბრობს. მათი თქმით, აღმასრულებელ ხელისუფლებაში კონკრეტული პირების შეცვლა ვითარებას ვერ გამოასწორებს. ამიტომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებია დასანიშნი. ამას ზარიზიარებს პარლამენტის თავმჯდომარე. მე მგონია სხვადასხვა მიზეზის გამო, რომ არ იქნება ქვეყნისთვის ამ ეტაპზე სწორი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება, მათ შორის იმ თვალსაზრისითაც, რომ დღეს თუ არის 33 დეპუტატი წარმოდგენილი ოპოზიცია პარლამენტში, დღეს რომ ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები, შეიძლება ოპოზიციის წარმომადგენლობა იყოს კიდევ უფრო მცირე. ამას ვამბობ ყოველგვარი სარკაზმის და ირონიის გარეშე, ეს არის დღევანდელი მოცემულობა. აქედან გამომდინარე სხვადასხვა გარემოება ჩვენ მიგვითითებს იმაზე, რომ ჯობია არ ჩატარდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ძალიან კარგად იცის ქართულმა ოცნებამ, რომ არა თუ 20-ში, არამედ დღესაც არჩევნები რო ჩატარდეს, მათ გაუჭირდებათ საქართველოს პარლამენტში უმრავლესობის მიღება. იმ შემთხვევაში თუ ამ ქვეყანაში იქნება პირდაპირ პროპორციული არჩევის წესი პარლამენტის. სწორედ ამიტომ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენმა საზოგადოებამ, ასე ვთქვათ, მისცა ხელისუფლებას შესაძლებლობა, რომ გაეტარებინათ საკმაოდ მტკივნეულოდ საკონსტიტუციო ცვლილებები, ეს ცვლილებები ჩვენ ვაფრთხილებდით ჩვენს ამომრჩეველს, ჩვენს თანამოქალაქეებს, იყო განხორციელებული იმისთვის, რომ რაც შეიძლება გრძელვადიანად შეინარჩუნოს ქართულმა ოცნებამ ძალაუფლება.
დავით უსუფაშვილი გიორგი კვირიკაშვილს თავისუფლებას ულოცავს. მმართველ გუნდს კი კრიზისიდან გამოსასვლელად სამ წინადადებას თავაზობს. შენების მოძრაობის ლიდერი მიიჩნევს, რომ პრემიერ-მინისტრი ისევ ბიზინა ივანიშვილი უნდა გახდეს. სუსმა უნდა შეწყვეტოს პოლიტიკური პროცესების მართვა და უახლოესი საპარლამენტო არჩევნებისთვის ქვეყანა დაუყოვნებლივ უნდა გადავიდეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. ეს ჩვენ მოგცემდა ერთი მხრივ პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების უნარის მქონე მთავრობას და სტაბილურ მთავრობას, მეორე მხრივ ეს მოგცემდა ჩვენ უფრო ეფექტურ ადმინისტრაციულ მმართველობით სისტემას, სადაც უწყებები თავიანთ საქმეს უკეთ გააკეთებდნენ და მესამე მხრივ გააჩენდა უახლოესი მომავლის პირობებში პოლიტიკური ცვლილების, ცივილიზებული პოლიტიკური პროცესის წარმართვის საშუალებას. ივანიშვილი პრემიერად, სუსი თავის კომპეტენციებში პროპორციული არჩევნები ხალხს. ამ ფორმულაში თუ ეს იქნება გაზიარებული, მე დარწმუნებული ვარ, ბევრი მტკივნეული საკითხისთვის მოიძებნება გამოსავალი იმისთვის, რომ მეტი დანაკარგები არ განიცადოს ქვეყანა. გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის მეთაურის პოსტი გუშინ დატოვა. უკვე ყოფილი პრემიერის თქმით, მასსა და მმართველი გუნდის წევრებს შორის აზრთა სხვადასხვაობა იყო. განსხვავებული პოზიციები არსებობდა ბიზინა ივანიშვილთანაც. გიორგი კვირიკაშვილმა პრემიერ-მინისტრობის 3 წელი შეაჯამა და აქცენტი ეკონომიკურ საკითხებსა და ამ მიმართულებით გატარებულ რეფორმებზე გააკეთა. მან აღნიშნა, რომ ზოგიერთი ეკონომიკური გადაწყვეტილება ხშირ შემთხვევაში მტკივნეული და არაპოპულარული, თუმცა ქვეყნისთვის აუცილებელი იყო. გამოიკვეთა ჩემსა და მმართველ გუნდს შორის გარკვეული მიმართულებებით აზრთა სხვადასხვაობა. კონკრეტულად საუბარი იყო ჩემი მეთაურობით მთავრობის მიერ გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ასევე მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებულად იყო რიგი ფუნდამენტური საკითხებისა, რომელშიც ჰქონდა პარტიის თავმჯდომარესთან განსხვავებული მოსაზრებები და პოზიციები. ეს ნორმალური პროცესია 2012 წლიდან მოყოლებული ჯერ კიდევ მინისტრობის პერიოდშიც არასოდეს არ მოვრიდები ვარ პოლემიკას და ფიქრობ, რომ დღეს არის ის მომენტი, როდესაც პარტიის თავმჯდომარეს უნდა მიეცეს საშუალება, რომ გუნდი დააკომპლექტოს იმ შეხედულებებიდან გამომდინარე, რომელიც მას გააჩნია. მოკლედ და საშუალოვადიან პერსპექტივაში ჩვენ შეგვეძლო მიღება გადაწყვეტილებები, რომელიც კურსს დააფიქსირებდა, მოსახლეობას შეიძლება იმ მომენტში გაუადვილებდა ყოფას, მაგრამ გავფლანგავდით სავალუტო რეზერვებს, ვერ მივიღებდით ეკონომიკურ პოლიტიკას, იმ დინამიკას, რომელიც დღეს გვაქვს ქვეყანაში და შესაბამისად განვითარების პროცესი გადავადდებოდა. ამიტომ ეს იყო შეგნებული, მაგრამ მტკივნეული გადაწყვეტილებები. რა თქმა უნდა, შესაძლებელი იყო ამ გადაწყვეტილებების მიღების დროს გარკვეული კომპენსატორების, ასე ვთქვათ, შემოღება ყველაზე მეტად სოციალურად დაუცველი ადამიანების ფენებისთვის და ამ ნაწილში მე შემიძლია მივიღო შენიშვნა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იყო მემარჯვენე ნაბიჯები, რომელმაც ქვეყანას მოუტანა ის დინამიკა, რომელიც დღეს გვაქვს. მე რა თქმა უნდა ყოველთვის ვიყავი და ვარ გუნდური მოთამაშე, აქედან გამომდინარე ხედავ გუნდში განწყობებს და რა თქმა უნდა მივიღე ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩემს სიტუაციაში უნდა მიეღო ნებისმიერი გუნდის ხელმძღვანელს. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთის შეჭრიდან 10 წლის შემდეგ ევროპარლამენტმა საქართველოს მხარდამჭერი რეზოლუცია დაამტკიცა. დოკუმენტს სრული უმრავლესობით ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე დაუჭირეს მხარი. რას ნიშნავს რეზოლუციის დამტკიცება საქართველოსთვის და როგორ აფასებენ თავად ევროპარლამენტარები დოკუმენტს? ანი ბერუკაშვილი საუბრობს სტრასბურგიდან. კენჭისყრა დასრულებულია ევროპელმა დეპუტატებმა სრული უმრავლესობით დაუჭირეს მხარი რეზოლუციას და ამით კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ მხარს უჭერენ საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ევროპარლამენტარების თქმით, 10 წლის განმავლობაში რუსეთი განაგრძობს აგრესიულ ქმედებებს და საქართველოს ანექსიას. ეს დოკუმენტი, რომელიც დღეს ევროპარლამენტმა დაამტკიცა, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი საქართველოს ხელში. ასე აფასებენ უკვე ქართული მხარის წარმომადგენლები იმ კენჭისყრას, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა. ისინი აცხადებენ, რომ ამ რეზოლუციას ძალიან აქტიურად გამოიყენებენ საერთაშორისო ტრიბუნაზე და აღნიშნავენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ოკუპაციის საკითხი რჩება საერთაშორისო დღის წესრიგში.
როგორც დაინახეთ, რეზოლუციას მხარი ევროპარლამენტის დეპუტატების უმრავლესობამ დაუჭირა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილია საქართველოსა და სხვა ქვეყნებისთვის. ამავე დროს ჩვენ წინ უნდა წავიწიოთ. პატარა და ღარიბი საქართველო მხარდაჭერას უცხადებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მოსახლეობას. ეს ბუნებრივიცაა, რადგანაც ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობა საქართველოს მოქალაქეები არიან. ჩვენ დიდი და მდიდარი ევროკავშირი არ ვუჭერთ ამაში საქართველოს საკმარისად მხარს. ეს არის ის საკითხი, რაზეც მომავალში უნდა ვიმუშაოთ. ოკუპირებული რეგიონების საქართველოს განუყოფელი ნაწილია. საქართველოს მთავრობამ შესთავაზა იქ მცხოვრებ მოქალაქეებს აიღეთ საქართველოს ბიომეტრიული პასპორტი და ვიზის გარეშე იმოგზაურეთ ევროპაში. ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ახლა ფიქრობს ამ შესაძლებლობის გამოყენებაზე. თქვენ დღეს ძალიან მასშტაბური მხარდაჭერა იხილეთ, რომელიც საქართველოს ევროპარლამენტისგან აქვს. ჩვენ არ გამოგვიყენებია კენჭისყრის ელექტრონული მეთოდი, თუმცა მე როდესაც მიმოვიხედე დავინახე, რომ ყველას ჰქონდა ხელი მაღლა აწეული საქართველოს მხარდასაჭერად. მე ძალიან მოხარული ვარ. ეს იმის ხაზგასმაა, რომ ევროკავშირს არ დავიწყებია საქართველოს მიმართ აგრესია. უკრაინის საკითხიც აქტუალურია დღის წესრიგში. ეს ორივე თემა ერთი და იმავე პოლიტიკის ნაწილია. რუსეთს სურს ქვეყნებში დესტაბილიზაცია, რათა მათ არ ჰქონდეთ პოზიტიური ეკონომიკური, დემოკრატიული და სოციალური განვითარების შესაძლებლობა. ჩვენ რუსეთს ვეუბნებით, რომ ეს ჩვენთვის მიუღებელია. ჩვენ ქართველი ხალხის გვერდით ვართ და გვახსოვს ისინი. იყო მხოლოდ ხელის აწევით, იმიტომ რომ ძალიან მკაფიო იყო მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, წინააღმდეგი პრაქტიკულად არავის არ გამოუთქვავს, ასე ვთქვათ, არ გამოუხატია წინააღმდეგობა და ეს არის მე ესე ვიტყოდი კონსოლიდირებული მხარდაჭერა ევროკავშირის საქართველოს მიმართ, საქართველოს პოლიტიკის მიმართ და რუსეთის ქმედებების წინააღმდეგ, რომელიც ამ წლების განმავლობაში გრძელდება და ეს არის ჩვენთვის ძალიან ძლიერი ინსტრუმენტი იმის სათქმელად, რომ ევროკავშირი არის საქართველოს ხარეს, ევროკავშირი სიმართლის ხარეს და ჩვენ ამ სიმართლის ბოლომდე გავიტანთ აუცილებლად. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, ყურადღებას იპყრობს საერთაშორისო საზოგადოების ამ საკითხზე და როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს არის ის მექანიზმი, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ საერთაშორისო დღის წესრიგში რჩებოდეს საქართველოს კონფლიქტის თემა და რუსეთმა იგრძნოს გარკვეული წნეხი საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლა იმ პოლიტიკის გამო, რომელსაც ის ახორციელებს საქართველოსთან მიმართებაში. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთის შეჭრიდან 10 წლის შემდეგ ასაქვია რეზოლუციას, რომლის სათაურიც კი მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. რეზოლუცია 20 პუნქტისგან შედგება, ცალკე თავი ეძღვნება ტატუნაშვილი ოთხოზორია ბაშარულის საკითხს, ასევე საუბარია სანქციებზე. ევროპელი დეპუტატები ბოლო დღეების განმავლობაში აღნიშნავდნენ, რომ კონკრეტულ აგრესიულ ქმედებებს უნდა ჰქონდეს პასუხი და ევროპის მხრიდან ერთ-ერთი პასუხი იქნება სწორედ სანქციების დაწესება იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ჩადიან უკანონო ქმედებებს. ეს იყო ანი ბერუკაშვილი. რეზოლუციასთან დაკავშირებით უმრავლესობისა და ოპოზიციის პოზიციები მსგავსია. პოლიტიკოსები მადლობას უხდიან ყველა დეპუტატს მხარდაჭერისთვის და ამბობენ, რომ რეზოლუცია შესაძლებლობას იძლევა მომავალში ევროპარლამენტარებმა ეგრეთ წოდებული ტატუნაშვილი ოთხოზორიას სიასაც დაუჭირონ მხარი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის პუნქტი და განსაკუთრებით რა თქმა უნდა მისასალმებელია რომ ევროკავშირი ასე ერთხმად უჭერს მხარს ახალ სამშვიდობო ინიციატივას, რომელიც მოამზადა ჩვენმა აპარატმა და მთავრობასთან ერთად ბუნებრივია შეიმუშავა. ეს არის ჩვენი ხმამაღალი განაცხადი იმის თაობაზე, რომ სამშვიდობო კურსი არის ურყევი და გაორმაგებული ძალისხმევით ვეცდებით რომ მივახციოთ ჩვენი დღეს მართლმხლართებით დაშორიშორებული მოსახლეობის ნდობის მშენებლობას, შერიგებას. რეზოლუციაში არის ასახული ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხი ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რაც ასევე ჩვენ ორპარტიულ რეზოლუციაში ავსახეთ რამდენიმე თვის წინ და მივიღეთ ეს რეზოლუცია და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ რეზოლუციას განსაკუთრებით წელს, როდესაც რუსეთის აგრესიიდან 10 წლის თავი არის. ეს რეზოლუცია არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ნაბიჯი და ეს არ არის ერთჯერადი აქტი, ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც ქმნის ჩარჩოს და სივრცეს საქართველოს მომავალი მოქმედებებისთვის, რაც დაგვეხმარება ქვეყნის გამთლიანებაში და ქვეყნის უსაფრთხოებაში. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს არის პოზიტიური და კარგი დოკუმენტი. მივესალმებით. საქართველოს პროკურატურამ არჩილ ტატუნაშვილის ჯგუფურად წამებაში დახმარებისთვის ორ ადამიანს ბრალი დაუსწრებლად წარუდგინა. დავით გურწიევსა და ალიკ ტაბოევს ბრალი ასევე ედებათ ლევან ქუტაშვილისა და იოსებ პავლიაშვილისთვის თავისუფლების უკანონო დახკვეთაში. გამოძიებით დადგინდა, რომ არჩილ ტატუნაშვილი პერიოდულად გადადიოდა ოკუპირებული ახალგორის ტერიტორიაზე, სადაც მცირე სამეწარმეო საქმიანობას ეწეოდა. 2018 წლის 20 თებერვალს, მას შემდეგ, რაც მან დატოვა ტერიტორია ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებული სამართალდამცველების
ყველასთვის ცნობილი გახდა, რომ ტატუნაშვილი 2008 წლის აგვისტოში საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მსახურობდა. ამ მიზეზით მისი დასჯა და წამება გადაწყდა. დავით გურწიევისა და ალიკ ტაბუევისთვის წარდგენილი ბრალი 9-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ახლა კი ქრონიკის ეთერში სტუმრის ჩართვის დროა საგარეო საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ მახარობლიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ რეზოლუციაზე საუბრით. კონფლიქტები და საქართველოს ტერიტორიების განგრძობადი ოკუპაცია წარმოადგენს პოტენციურ საფრთხეს ევროპული ქვეყნების სუვერენიტეტისთვის. ასეთი არის ჩანაწერი, ერთ-ერთი ჩანაწერი რეზოლუციაში. პირველ რიგში ვისაუბროთ ამ დოკუმენტის მნიშვნელობაზე და რა ნაბიჯებს ველოდებით ევროგაერთიანებებისგან მსგავსი განცხადებების შემდეგ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მივესალმები რეზოლუციის მიღებას. რეზოლუცია ფაქტობრივად მხარდაჭერილი იქნა ერთსულოვნად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, მიღებული ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტის მიერ და ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში, როგორც მოგეხსენებათ. ეს არის რეზოლუცია, რომელიც პირველად იქნა მიღებული 2008 წლის შემდგომ ევროპარლამენტის მიერ და რომელიც კონკრეტულად ოკუპაციის თემატიკას ეძღვნება და რა თქმა უნდა ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ ეს დოკუმენტი იქნა მიღებული 10 წლის თავზე სწორედ რუსეთის აგრესიისა. ჩვენ რა თქმა უნდა მოხარულები ვართ, რომ დოკუმენტი საუბრობს ყველა იმ მნიშვნელოვან და ჩვენთვის საინტერესო თემაზე, ასპექტზე, რომელიც დაკავშირებულია ოკუპაციასთან. ეს შეიძლება იყოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შეუსრულებლობა თუ ადამიანის უფლებები და ჰუმანიტარული სიტუაცია ოკუპირებულ ტერიტორიებში. მაგალითად, ევროპარლამენტი კვლავ მოუწოდებს რუსეთს, რა თქმა უნდა, ევროპული პარლამენტის მხრიდან. ევროპარლამენტი კვლავ მოუწოდებს რუსეთს ვალდებულების შესრულებისკენ, როგორც თქვენც თქვით, და ერთ-ერთი მოწოდება ეხება ევროკავშირის მონიტორინგის მისიის დაშვებას ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში. თუ შეიძლება გქონდეს იმედი, რომ შეიძლება დაიძრას ეს საკითხი. ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია, რა თქმა უნდა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არის ევროკავშირის მონიტორინგის მისია, რომელიც არის ერთადერთი საერთაშორისო, ასე ვთქვათ, მისია საქართველოში დაასრულებს ძალიან მნიშვნელოვან როლს იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, იმ პროვოკაციებზე, რომელიც ხდება მეორე მხრიდან, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ხდებოდეს მისი დარეგულირება. სამწუხაროდ, დღევანდელი დღის მდგომარეობით მონიტორინგის მისია ვერ ასრულებს თავის მანდატს სრულად, ანუ ვერ ფარავს ოკუპირებულ ტერიტორიებს. რა თქმა უნდა, ეს მოწოდება, მათ შორის სხვა მოწოდებებისა, რომ მონიტორინგის მისიას მიეცეს საშუალება დაფაროს ოკუპირებული ტერიტორიების მთელი ტერიტორია არის ძალზედ მნიშვნელოვანი. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ხვალ სამწუხაროდ რუსეთის ფედერაცია მიცემს მონიტორინგის მისიას საშუალებას, რომ შევიდეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, თუმცა მსგავსი მოწოდებები და ასეთი ძლიერი ტრიბუნიდან, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომ შედეგების მისაღწევად. რა გავლენა შეიძლება გქონდეს ევროპარლამენტის რეზოლუციას არაღიარების პოლიტიკაზე, რადგან აქვე არის ჩანაწერი და მოწოდება ისევ რუსეთის მისამართით, რომ მან გააუქმოს აღიარების შესახებ მიღებული გადაწყვეტილებები. რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია, ზოგადად ევროკავშირი საქართველოს ევროკავშირი ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობს ბევრი მიმართულებით და მათ შორის კონფლიქტთან დაკავშირებულ საკითხებზე და მათ შორის არაღიარების პოლიტიკაზე, რა თქმა უნდა, ევროპა საქართველოს ჩვენთან ერთად აქტიურად არიშურებს ძალისხმევას, რათა არაღიარების პოლიტიკა იყოს წარმატებული. ბუნებრივია ასეთი მაღალი ტრიბუნიდან მოწოდება არის გზავნილი არა მხოლოდ რუსეთის ფედერაციისადმი, არამედ ყველა სხვა ქვეყნისადმი, რომელთანაც ბუნებრივია ევროკავშირს აქვს თანამშრომლობა, დახმარების ასე ვთქვათ მექანიზმები და ზოგადად ურთიერთობები. ევროპარლამენტი ასევე მიესალმება ორპარტიულ რეზოლუციას, სადაც საუბარია იმ ადამიანების შავსიაზე, რომლებიც გარკვეული დანაშაულების მომზადებაში, მონაწილეობასა და დაფარვაში არიან ბრალდებულები. 4-2 ტატუნაშვილის სიას გულისხმობ. როდის გვექნება ამ სიის საბოლოო ვერსია, რადგან როგორც ვიცით, ვადა ხვალ იწურება.
კი ბატონო, პირველ რიგში ვიტყვი, რომ ბუნებრივია, ასე ვთქვათ, თვითონ რეზოლუციის მხრიდან იყო რომ არაერთი მოწოდება, რა თქმა უნდა, იგივე ის მოწოდება, რომ ტერმინი ოკუპაცია დამკვიდრებულ ყოფილიყო არის ძალზედ მნიშვნელოვანი, ისევე როგორც, რა თქმა უნდა, საუბარი და ყურადღების გამახვილება ტატუნაშვილისა თუ ოთხოზორიას ასე ტრაგიკულ შემთხვევებზე. რაც შეეხება თვითონ სიას, ბუნებრივია, ამაზე კომენტარის გაკეთება გამიჭირდება, გამომდინარე იქიდან, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო არ წარმოადგენს იმ უწყებას, რომელიც ახორციელებს გამოძიებას, ბუნებრივია, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მუშაობთ და გავაგრძელებთ მუშაობას საერთაშორისო ორგანიზაციასთან, მას შემდეგ რაც გამოძიება და დასრულდება და კონკრეტული ასე ვთქვათ შედეგი იქნება ამ მიმართულებით. დიდი მადლობა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ მახარობლიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი ქრონიკაში რეკლამის დროა, დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით, თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. შემზარავი მკვლელობა ბათუმში 4 წლის ბავშვი ოჯახის ახლობელმა მოკლა. არსებული ინფორმაციით, სავარაუდო მკვლელმა გოგონას ცხედარი პოლიციის განყოფილებასთან თავად მიიტანა და სამართალდამცველებს ჩაბარდა. ის დაკავებულია. ბავშვის დედა თურქეთშია, ისიც და მისი მეგობარიც უცხოეთის მოქალაქეები არიან. ბავშვის გარდაცვალების მიზეზი კი სავარაუდოდ ცემა გახდა. დანაშაული 13-დან 17 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მე ბავშვი საერთოდ არ დამინახია, გუშინ რომ ეს ამბავი მოხდა, პოლიციიდან გავიგე მეც. როდის იქირავა თქვენგან ბინაკა? ერთი თვეა აქ იყო, მაგრამ ბავშვის ხმამე არ გამიგონია აქ. მე თვითონ მისი მეგონა, მაგრამ გუშინ პოლიციამ თქვა, მისი ბავშვი არის. რო შემოვიდა, მაშინ იმ დღეს დავინახე ბავშვი და ეს იყო. მეტი არავითარ შემთხვევაში არ მინახია მე. ხალი, რომელიც ცხოვრობს აქ ერთ-ერთი, აჩვენა ხელით რომ აქ სანაგვეღუჩი ჩავაგდეო. ამეიღეს მე გოდოუღეს სურათები ყველა. რა მოიღეს სანაგვეღუჩი? პროსტინი, ბავშვის ტანსაცმელი დანა. ანუ დანით მოხდა მოკლა? დანით მოუკლავს ალბათ. მარნეულში სკანდალური ვიდეოს გავრცელების ფაქტზე გამოძიება გრძელდება. მთავარ ბრალდებულს მარნეულის მერს ბრალი უკვე წარუდგინეს. მას არაადამიანურ და დამამცირებელ მოპყრობას ედავებიან. კიდევ 3 ადამიანია დაკავებული. რუსთავის სასამართლოში კი ამ წუთებში თემურ აბაზოვის აღკვეთის ღონისძიებაზე მსჯელობენ. ნანუკა ქაჯაია ადგილზე. ნანუკა, რა კომენტარები კეთდება სხდომის დაწყებამდე? ველით ინფორმაცია შენგან. რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს რუსთავის საქალაქო სასამართლოში მარნეულის მერის აღკვეთ ღონისძიებაზე მსჯელობა. სახელმწიფო ბრალდება აღკვეთ ღონისძიებად ითხოვს პატიმრობას, რადგან გამომძიებლები ამტკიცებენ, რომ თეიმურაზ ამზოვმა ჩაიდინა არაადამიანური მოპყრობა და დამცირება მარნეულის მკვიდრის მისამართით. რაც შეეხება თავად ბრალდებულის პოზიციას, დღეს წარედგინა მას ბრალდება და ადვოკატი აცხადებს, რომ წარდგენილ ბრალდებაში ამაზოვი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ ის სკანდალური ვიდეოს ჩაწერის ადგილზე საერთოდ არ იმყოფებოდა. ის რაც მასალებით ჩვენთვის ამჟამად ცნობილია, რაიმე სამართლებრივი არგუმენტაცია დასაბუთებულობის კუთხით არ იძლევა იმის სამართლებრივ საფუძველს, რომ ბატონ თემურს ბრალი წარედგინათ ბატონ თემურისთვის. არანაირი სახის შემხებლობა არ იკვეთება, თუმცა ბრალდებას უფლება აქვს ბრალი წარადგინოს. ვიდეო მასალა ანდაც შემთხვევის ადგილზე, რომელ შემთხვევის ადგილზე საუბრობთ, ახლა ეს არის საინტერესო. შემხებლობა ბატონ თემურის არ დასტურდება და ბატონ თემურის უარყოფს იმიტომ, რომ ზოგადად მისი მხრიდან რაიმე სახის მართსაწინააღმდეგო ქმედების ჩადენის ფაქტს ადგილი არ ქონია. თემურ აბაზოვს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 5-დან 10 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ამავე საქმეზე დაკავებული არის კიდევ 3 პირი, მათგან ერთი არის ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი აზერ სულეიმანოვი. გამოძიება აზერ სულეიმანოვს ედავება ძალადობას, თუმცა სახელმწიფო ბრალდებლები აცხადებენ, რომ აღკვეთ ღონისძიებად ისინი არ მოითხოვენ პატიმრობას და მოითხოვენ გირაოს, რადგან ბრალდება არ არის მძიმე და ასევე აზერ სულეიმანოვს აქვს იმუნიტეტი, რადგან ის არის პარლამენტის
დეპუტატი. ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, როდის გაიმართება მათი სასამართლო პროცესი, თუმცა გეტყვით, რომ ამ წუთებში მარნეულის მერის აღკვეთღონიზიებაზე მსჯელობს სასამართლო და სავარაუდოდ რამდენიმე საათში გვეცოდინება დატოვებს თუ არა რუსთავის საქალაქო სასამართლო პატიმრობაში მარნეულის მერს. ნანუკა ქაჯაია საუბრობდა სასამართლო პროცესზე და ამავე თემაზე დაახლოებით 3 საათის განმავლობაში გაგრძელდა რუსთავის რაიონულ პროკურატურაში მარნეულის საკრებულოს და ნაციონალური მოძრაობის წევრის რაგი მასკაროვის გამოკითხვა. ის ყვება, რომ დაზარალებულს ღამით დაურეკა და მასთან სახლში მისვლა სთხოვა, რა დროსაც ადგილზე საკრებულოს ოცნების დეპუტატებიც მივიდნენ და მამაკაც ბოდიშის მოხდა მოსთხოვეს. ასკაროვის თქმით ის მიხვდა, რომ სიტუაცია იძაბებოდა და ყველას სახლის დატოვება მოსთხოვა. შესაბამისად დაზარალებულზე ძალადობას არ შესწრებია. მე ღამე დაურეკე ალახვერდიევს და ვთხოვე ჩემთან მოსულიყო, რათა მეთხოვა, რომ აქციაზე გადაღებული ვიდეო წაეშალა. მე ვკითხე თუ რატომ გადაიღო სარალიძის მხარდასაჭერ აქციაზე ამ შინაარსის ვიდეო, რაზეც მან მიპასუხა, რომ თემურ აბაზოვმა ის რამდენიმე ხნის წინ ოთახიდან გამოაგდო, თუმცა რაზე იყო მასთან მისული არ ვიცი. ამის შემდეგ ჩვენთან ქართული ოცნების წარმომადგენლები მოვიდნენ, მათ შორის საკრებულოს დეპუტატებიც. მათ ჰკითხეს ალახვერდიევს თუ რატომ გადაიღო აბაზოვის შეურაცხმყოფელი ვიდეო და მას ასევე ეკითხებოდნენ, მოუხდიდა თუ არა აბაზოვს ბოდიშს, რაზეც ალახვერდიევმა უპასუხა, რომ ბოდიშის მოხდაზე არანაირი პრობლემა არ ჰქონდა. მივხვდი საუბარი მშვიდად არ ჩაევლიდა და მათ ვთხოვე გარეთ გასულიყვნენ. მეორე დღეს როცა Facebook-ში შევედი ვნახე, რომ ალახვერდიევს აქციაზე გადაღებული ვიდეო წაეშალა და მის ნაცვლად ახალი ვიდეო ჰქონდა ატვირთული, რომლის შინაარსიც ყველამ ვიცით. მკვლელობა თბილისში ნაძალადევის რაიონში ქართველიშვილის ქუჩაზე 35 წლამდე მამაკაცი ბლაგვის აგნით მოკლეს. როგორც ადგილობრივები ყვებიან, შემთხვევას წინ უძღო და ნასვამ მამაკაცებს შორის შეელაპარაკება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სავარაუდო დამნაშავე ცხელკვალზე დააკავა. დაზიანებები მასაც ჰქონდა, ამიტომ სამართალდამცველებმა ისჯერ საავადმყოფოში გადაიყვანეს, შემდეგ კი წინასწარი დაკავების იზოლატორში. გამოძიება 100-მერვე მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. დაკავებულს 7-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ახალგაზრდა კაცი გარდაცვლილი, სადღაც ის მშენებლობა რო არის, იქ ბლაგვის აგნებით. რაღაც ასე ითქვა, რომ სახელს დაზიანებული ძალიან. ასვამი იყვნენ, ალბათ ორინი იყვნენ ერთად და რაღაც შეკამათება მოუვიდოთ და კამათის ნიადაგზე როგორც ჩანს გადაიზარდა ასეთ რაღაცაში. დედამისი რო ჩამოსულა, მორიგე იყო და რომ მოვიდა ვეღარ იცნო თავისი შვილი. სახე აღარ უჩანდა, სულ დაჩეჩქვილი ყოფილა თუ რეიკა ურტყია იმაზე, ამასაც დაურტყია იქით. ორნი ყოფილა, ორი დაბადების დღეზე იყვნენ და ტაქსი ჩაუსვიათ, გამოუშვიათ და აქ დაუწყია ჩხუბი. შემოყვანილი იქნა სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ 36 წლის მამაკაცი უგონო მდგომარეობაში იმყოფებოდა ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ, სხეულზე აღენიშნებოდა მრავლებითი ექსკორიაციები, კონტაქტში არ შემოდიოდა, ჩივილებს ვერ წარმოადგენდა, ჩაუტარდა შესაბამისი ინფუზიური თერაპია. კლინიკაში მკურნალობაზე და დაკვირვებაზე პაციენტმა განაცხადა უარი და ხელწერილი საფუძველზე გაწერილი იქნა კლინიკიდან. 2011 წლის 26 მაისის აქციის დარბევის საქმეზე სასამართლო განხილვა გრძელდება. ბრალდების მხარეს დღეს ორი მოწმე ყავს წარმოდგენილი, რომლებიც მათ წინააღმდეგ არაპროპორციული ძალის გამოყენებაზე საუბრობენ. საქმეზე ბრალი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის 5 ყოფილ ჩინოსანს აქვს წარდგენილი, მათ შორის დათა ახალაიას, ვასილ ლელუაშვილს, გიორგი ლორთქიფანიძეს, რევას შიუკაშვილსა და ლევან ქარტავას. აქციაზე ვიყავით მე და ჩემი მეგობარი, როცა გამოაცხადეს უკვე ღამე, რომელიც საათი იყო 10 საათი, იქნებოდა დაახლოებით 12 საათზე დაიშალეთო. მენის გაგლეჯელი მაქვს, თიაქარი გახსნილი, ეხლა შემიძლია განჩვენოთ. ისე ხმა, ისე სმენაც უერთება. ყველაზე დიდი პრობლემა რაც იყო მე რაც ვნახე იყო ის რომ გასასვლელი უბრალოდ არ იყო. 12-ის ნახევრიდან უკვე გადაიკეტა გზები და ვერცეთი ქუჩიდან ვერ გახვიდოდი. მე პირადად დამეჭირეს კახაკუკავასთან ერთად კინორუსთაველში, მისი მოადგილე ვიყავი და გვირტყამდა ყველა. ვისაც მოუნდებოდა დერეფანი გააკეთეს გამოყანისას და გვირტყავდნენ ყველა. დღევანდელ სასამართლოს დომაზე დაიკითხებიან დაზარალებულები, რომელთა ჩვენებებით დადასტურდება, რომ 2011 წლის 26 მაისს პოლიციის მხრიდან მომიტინგეების მიმართულებით გამოყენებული იყო გადაჭარბებული ძალა. პოლიციას მომიტინგეებისთვის უნდა მიეცას ტერიტორიის თავისუფლად დატოვების შესაძლებლობა, თუმცა რეალურად მათ მომიტინგეები ალყაში მოაქციეს და ეს მოხდა მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზის გამო, რომ დაეკავებინათ განურჩევლად მაქსიმალურად ყველა მომიტინგე. არც ერთ მოწმეს არ დაუდასტურებია ის
ჩვენება, რომელიც მათაოდ გამოძიებაში მიცემული და არც ერთ არ დაუდასტურებიათ, რომ ჩემი დაცვაში ყოფილი ლევან ხარდავა არის დამნაშავე სწორედ იმ ბრალდებაში, რა ბრალდება აქვს მას წარგენილი. ყველა მოწმემ კატეგორიულად გამოიცხადა ლევან ხარდავას ბრალეულობა, პირიქით მათ არ უთქვამთ, რომ ლევან ხარდავა იყო უკანონო ბრძანების გამცემი და მათ შორის დამკავებელი პირი. ბათუმში საერთაშორისო კონფერენცია სახელწოდებით საქართველოს ევროპული გზა მიმდინარეობს. ღონისძიების მონაწილეები რეგიონისა და მსოფლიო მასშტაბით არსებულ გეოპოლიტიკურ გამოწვევებზე და მათი გადაჭრის გზებზე მსჯელობენ. კონფერენცია საქართველოს პრეზიდენტის, პარლამენტის თავმჯდომარისა და საგარეო საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებლების მიმართვით გაიხსნა. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადოთ ჩვენი კონფერენციის უცხოელ მონაწილეებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ჩვენი რეგიონის საწყოთი და მომავლით. რეგიონული უსაფრთხოება საქართველოს ყველაზე დიდ გამოწვევად რჩება. მნიშვნელოვანია, რომ საქართველო არა მარტო არ არის ამ გამოწვევის წინაშე, ჩვენ მხარს გვიჭერს სოფლიოს დემოკრატიული ნაწილი, რაც გვაძლევს იმედს, რომ ერთობლივი ძალისხმევით შევძლებთ არა მხოლოდ ეროვნული, არამედ რეგიონული უსაფრთხოების პრობლემების წარმატებით გადაჭრას და მყარი მშვიდობისა და სტაბილურობის მიღწევას. იმედი მაქვს, რომ თქვენი დღევანდელი მოღვაწეობა ისევე როგორც წინა ჩვენი შეკრებები ამ მნიშვნელოვანი მიზნის ირგვლივ იქნება კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. გზაზე, რომელიც ერთმნიშვნელოვნად როგორც ხელისუფლებისთვის, ასევე ოპოზიციური ძალებისთვის, ასევე მთლიანად საზოგადოებისთვის არის განსაზღვრული როგორც პრიორიტეტული სახელმწიფოებრივი განვითარების გზა და ის, ვინც აკვირდება საქართველოში მიმდინარე დინამიურ პროცესს პოლიტიკის ფორმირების ნათლად დაინახავს, რამდენად აქტუალური არის სწორედ ევროპული ინტეგრაციის საკითხები ჩვენს ყოველდღიურ პოლიტიკურ დღესწესრიგში. დღეს ჩვენ ვართ ისე ახლოს ევროპულ ოჯახთან, როგორც არასდროს. ნატოსა და ევროკავშირისკენ მიმავალი გზა ჩვენი ქვეყნის რეალური ტრანსფორმაციის საფუძველი გახდა. ჩვენ ვახორციელებთ რეფორმებს და ვდგამთ ქმედით ნაბიჯებს, რათა ამ მიზანს მაქსიმალურად სწრაფად მივაღწიოთ. დღეს საქართველოს ევროკავშირის თანამშრომლობა სრულიად ახალ ეტაპზეა. საქართველოს აღიარებულია ლიდერად ევროპული ტრანსფორმაციის პროცესში. მომღერალი და მსახიობი გიო ხუციშვილი დღეს საბურთალოს სასაფლაოზე დაკრძალეს. მის ხსოვნას ახლობლებმა, საზოგადოებისთვის ცნობილმა სახეებმა და პოლიტიკოსებმა მიაგეს პატივი. გიო ხუციშვილი მძიმე ავადმყოფობის შედეგად 56 წლის ასაკში გარდაიცვალა. 29 მაისს თბილისის საკონცერტო დარბაზის წინ მისი ვარსკვლავი გაიხსნა. საზოგადოებამ ერთ-ერთი სამაგალითო მოქალაქე და ადამიანი დაკარგა. ალბათ ამეთანხმებით, რომ ნებისმიერი ადამიანი ასაკის განურჩევლად მას ახლობლად თვლიდა, იცნობდა პირადად თუ არა, იმიტომ რომ მის შემოქმედებაში, მის დამოკიდებულებაში ადამიანთან უამრავი სიყვარული და სითბო იყო ყოველთვის. რა თქმა უნდა, ოჯახს პირველ რიგში უსამძიმრებ და ყველა ახლობელს და მის შემოქმედების თაყვანისმცემელს. მინდა მიუსამძიმრო მის ოჯახს, ნათესავებს, მეგობრებს, სრულიად საქართველოს გიო იყო ჩვენი მეგობარი, ჩვენი ქვეყნის გულშემატკივარი, ადამიანი, რომელსაც უყვარდა თავისი ქვეყანა. მგონია, რომ კულტურის და ხელოვნების წარმომადგენლებმა ღირსეული ადამიანი დაკარგა. მომაკვდავისთვის რომ დაერეკა უბრალოდ მუხტი იყო რა, რომელიც გიბრუნებდა სიცოცხლეს იმ თავისი იუმორით, იმ თავისი ძალით. ვერ გეტყვით რა, დღეს ჩემთვის ძალიან მძიმე დღეა და არ ვიცი, ალბათ ყველასთვის, ვისაც ზოგადად მართლა კიდევ ქვია ქართველი რაღაცა გული აქვს საგულეში, სიმღერას რო თავი დავანებოთ და უბრალოდ კიდე ადამიანობა გააჩნია. 18 ივნისს თბილისის საბავშვო ბაღებში აღსაზრდელთა რეგისტრაცია იწყება. პროცესი სააგენტოს ვებგვერდზე 2 ეტაპად ჩატარდება. 12 საათიდან რეგისტრაციას გაივლიან თბილისში რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილები, ჩვილბავშვთა სახლის ბენეფიციარები, იმ ოჯახების ბავშვები, რომელთა და-ძმაც იმავე ბაღში უკვე სწავლობს და ბოლოს თბილისის სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების შვილები. რეგისტრაციის მეორე ეტაპი კი დაიწყება 22 ივნისს ასევე 12 საათზე. წელს თბილისის საჯარო ბაგაბაღებში 15
1000-მდე აღსაზრდელის რეგისტრაცია იქნება შესაძლებელი. ორ ეტაპად წარიმართება რეგისტრაცია 18 ივნისს დაიწყება 12 საათზე პირველი ეტაპი, სადაც სხვადასხვა ბენეფიციარები დარეგისტრირდებიან, ხოლო მეორე ეტაპზე 22 ივნისს 12 საათზე წარიმართება საყოველთაო რეგისტრაცია, რომელიც გულისხმობს ყველა კატეგორიის აღსაზრდელის რეგისტრაციას. 9 ახალი ბაღი დაიწყეს ფუნქციონირებას თბილისში და 2 დამატებითი კორპუსი აშენდა თანამედროვე სტანდარტების, რომლებიც არსებულ ბაღებს მიუერთდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ 15000-მდე აღსაზრდელს მივიღებთ. თბილისის მერმა ვარკეთილის ხიდების აღდგენა რეკონსტრუქციის სამუშაო დაათვალიერა. პროექტის განხორციელების პირველ ეტაპზე საავტომობილო მიმოსვლა თბილისიდან აეროპორტის მიმართულებით 3 თვით შეიზღუდება. მეორე ეტაპზე კი შეზღუდვა აეროპორტიდან თბილისისკენ მომავალ მიმართულებაზე იმოქმედებს და საპირისპირო მიმართულება ორმხრივი გახდება. პროექტის ღირებულება 1,591,600 ლარია. კონსტრუქცია ხიდის ისვება თავიდან ბოლომდე, ასევე საყრდენები და გვექნება განახლებული ახალი ხიდი, მოწესრიგებული ყველანაირად. მომავალ წელს გეგმავთ მთლიანად ამ კახეთის ძალკეცის ცენტრალური მაგისტრალი, რომელიც არის მის სრულ რეაბილიტაციას, თავისი განათებებით, გამწვანებით. პროექტის ღირებულება გახლავთ 1,5 ლარი. ჯერჯერობით ხორციელდება ერთი ფლიგელის ერთი მხარის რეაბილიტაცია, როგორც გასასრულდება, გადავა შემდეგ ფლიგელზე, მეორე ფლიგელზე. საქართველოს პრეზიდენტმა ტყიბულში დაღუპული ახალგაზრდა მეშახტე სანდრო ბუცხრიკიძეს სიკვდილის შემდეგ წმინდა ნიკოლოზის ორდენით დააჯილდოვა. ქველმოქმედებისა და ადამიანებისთვის გაწეული უანგარო სამსახურისთვის. გიორგი მარგველაშვილი დაღუპული მეშახტის ოჯახს ტყიბულში ესტუმრა. მან სახელმწიფო ჯილდო ბუცხრიკიძის მშობლებს პირადად გადასცა. წმინდა ნიკოლოზის ორდენი გადმოგცეთ. ეს არის სპეციალურად ქველმოქმედი ადამიანებისთვის დაარსებული ორდენი. ადამიანი, რომელსაც არ ქონდა მილიონები, მაგრამ იყო ქველმოქმედი. გამოშვების ბოლოს შეგახსენებთ, რომ დღის ყველა სიახლე ვრცლად უნდა ნახოთ იმედი ნიუს ჯიზე. ასეთი იყო ახალი ამბების ქრონიკა 5 საათისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.